მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. Თავაზობთ ტრადიციული ქალაქისა და კულტურულ-ჰუმანიტარული ფონდის სოხუმის მიერ მომზადებულ გადაცემას. პროექტი გენდერული საკონსულტაციო საბჭოები ქალთა როლის ამაღლება რეგიონებში სოციალური ცვლილებებისათვის დაფინანსებულია გაეროს ქალთა ორგანიზაციის გენდერული თანასწორობის ფონდის მიერ. ქუთაისის გენდერულმა საკონსულტაციო საბჭომ ჩაატარა კვლევა, თუ რამდენად იყო გენდერულად მცნობიარე 2014 წლის ბიუჯეტი. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალის პროგრამების დირექტორი ნოდარჯიქია გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრია. როგორც მან გითხრა, საერთოდ შეიძლება ითქვას, რომ ეს მიმართულება არათუ ჩვენ ქალაქს, არამედ ზოგადად ქვეყნის ბიუჯეტი არ ყოფილა თქვათ ამ კუთხით უზნობიარი დღემდე და ვერც ქუთაისის ბიუჯეტს მოვთხოვდით, თუმცა ჩვენ პერმანენტულად ვაყენებდით წლების განმავლობაში, მით უმეტეს ბოლო 5 წლის განმავლობაში, რაც მიღებულია კანონი და აპრილში 5 წელი სრულდება ზუსტად გენდერული თანასწორობის სახით კანონი, რაც მოქმედებაშია. იქ იყო გარდამავალდებულება, შვალდებულება, რომ 6 თვის ვადაში ყველა თვითმმართველობას უნდა მოეხდინა გარკვეულწილად მათ მიერ მიღებული ნორმატიული აქტების ამ კანონთან შესაბამისობა ყვანა და ყველაზე დიდი ნორმატიული აქტი, რომელსაც ადგილობრივი თვითმმართველობები იღებენ, სწორედ რომ ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტია. და მისი შესრულება ზოგადად ორი ნორმატიული აქტი მიიღება. ნოდარჯიქია თეონა გოგიშვილთან და მერაბ მეშველიანთან ერთად გაეცნო ინფრასტრუქტურულ პროექტებში თუ რამდენად იყო გათვალისწინებული გენდერული საჭიროებები. ჩვენი მიგნება იყო და რეკომენდაცია თქვათ არ იყო გათვალისწინებული, როცა ქუჩა იგებოდა და სადღაც ჩიხში არის ბაგაბაღი განთავსებული, ბაღამდე მიყვანა და რაღაც შეიძლება 100 მეტრიც არ ყოფილიყო კომუნიკაცია დასაგრძელებელი, მაგრამ ამითი რეალურად ბავშვთა ბაგის ახსასდელები, ასევე მასშტაბლებლები და ზოგადად მშობლების სერვისი იქნებოდა უფრო ხელმისაწვდომი. ისევე შეიძლება ითქვას წყალთან დაკავშირებული კომუნიკაციების მოწესრიგება ხდებოდა. ანუ რაღაცნაირად კი კეთდებოდა თქვათ პროექტები, მაგრამ ეს თვითონ ჭრილი რო თქვა ამ გენდერული ბიუჯეტირება ყოფილიყო და მე სოციალურ-კეთილდღეობის დაგეგმარებაზე გადასულიყო ძანაკლებად იგივე შეიძლება საბინო კორპუსებთან დაკავშირებით თქვა აქაც ეს ეფექტი იმიტომ ხალი თუ კაცი ორივე ერთნაირ სერვისებით ისარგებლებს და ტრანსპორტების თქვა თან დაკავშირებით თქვა თუცა ხდებოდა მოწყობა თქვა იგივე ინფრასტრუქტურული პროექტების მოიხსენებათ ამდენიმე ადგილას დამატებითი შუქნიშნები იქნა განთავსებული თუმცა იქვე შესაძლებელი იყო თქვა ამ კუთხით მომენტებული საჭიროების განთავსებული იყო თქვა იგივე პანდუსები და ბევრი სხვა ინფრასტრუქტურა, რომელთაც ეს სერვისები პროფესიონალურად გახდებოდა ყველა ბენეფიციარისთვის. გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრი ტიკონი კაბაძე, რომელიც ქუთაისის საკრებულოს აპარატის სამდინო სამსახურის მთავარი სპეციალისტია, ბულინგის თემასთან დაკავშირებულ კვლევაში იყო ჩართული. როგორც იგი ამბობს, თემა ამ ეტაპზე ძალზედ აქტუალურია. ჩვენ ავიღეთ სხვადასხვა საბავშვო ბაღები და ავიღეთ სკოლები. ავიღეთ სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორიები. მე პირადად ცერად ვთქვათ ისეთი სკოლები, როგორიც არის პირველი და მესამე საჯარო სკოლა. ამ სკოლაში რაღაც ასე თუ ისე ეს პრობლემა ნაკლებად გამოიკვეთა. თუმცა იყო შემთხვევები, როდესაც პედაგოგებიც, მშობლებიც და მოსწავლეებიც ბულინგის, ანუ თანატოლის დაცემის ფაქტს საუბრობდნენ და სხვათა შორის მე ვფიქრობ, რომ ამ ტიპის კვლევები საკმაოდ საჭიროა, საკმაოდ დროულია და თან ადამიანები პირველივე კვლევის დროს ვერ იქნებიან გულწრფელები, იმიტომ რომ საკუთარ თავზე საუბარი რომ მას ან მის შვილს გადაუტანია და ყოფილი ბულინგის მსხვერპლი ნაკლებად შეუძლიათ. ისინი ყოველთვის ყვებიან თავის მეზობელზე, მეგობარზე, ნაცნობზე, თუმცა კონკრეტული რაღაც ფაქტები, ესეთი რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი და რაღაც ისეთი ძირეული არ გამოკვეთილა. რამოდენიმე მასწავლებელმა, მშობელმა და თვითონ ბავშვმა აღნიშნა, რომ მათ ქონიათ შეხება ბულინგის მძიმე ფაქტებთან. კონკრეტულად ისინი არ საუბრობენ, რომ ისინი ყოფილან, ან ვინ ყოფილა, მათ სმენიათ ამის შესახებ, ან თავად შესწრებიან. ოღონდ თავად თუ ყოფილან ამის თემაზე, ისინი ნაკლებად საუბრობდნენ. ჩვენ ეს მასალები შემდეგ გადავეცით ყველამ, ვინც კი ამ კვლევაში მონაწილეები ვიყავით, მოიყვება ყველა ამ მასალამ თავი. შემდეგ კონკრეტული დასკვნები და რაღაც ღონისძიებები გამოიკვეთა. ეს იყო საკმაოდ საინტერესო და საკმაოდ ისეთი მიზანმიმართული და საკმაოდ დროული ღონისძიება, რომელიც გენდერულმა საკონსულტაციო საბჭომ თავისი არსებობის პერიოდში გააკეთა. ერთ-ერთი იმ მათგანი, რომელიც მას გაუკეთებია. კითხვაზე
კონკრეტულად თუ რა სახის ღონისძიებები განახორციელეს გვიპასუხა. აი ასეთ შემთხვევაში უფრო საუბრები, ინტენსიური საუბრები პედაგოგებთან, მშობლებთან, ბავშვებთან მზადდება როგორც ვიცი სატელევიზიო გადაცემა, რომელსაც ქალბატონი ნანა რობაქიძე, რომელიც საბჭოს წევრიც არის და ამავე დროს ტელეკომპანია რიონის თანამშრომელი არის, ის გაცილებით მეტად ჩაუხმავდა თავისი არსებული რესურსებიდან, ესე რომ ვთქვათ, სატელევიზიო სივრციდან გამომდინარე და შეეცადა უფრო მეტი ფაქტები და უფრო ისეთი მძიმე შემთხვევებზე გაეკეთებია აქცენტირება, რომ ანუ საზოგადოებისთვის დაინახებია, რომ ეს არის ისეთი პრობლემა, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი და რომ ამის შესახებ ისე როგორც სხვა ძალადობაზე საზოგადოებას უნდა ქონდეს პროტესტის გრძნობა და იმის განცდა, რომ მან აუცილებლად ხმა უნდა აღიმაღლოს ამის თაობაზე და თვალის დახუჭვა არ შეიძლება მით უფრო ამ ცოტა ხნის წინ ცნობილი ფაქტია, რომ ბავშვმა 11 წლის ბავშვმა თვითკვლობით დაასრულა თავისი სიცოცხლე და გარდაცვალების მიზეზად სწორედ ბულინგი სახელდება. ქუთაისის გენდერული საკონსულტაციო საბჭო ჯერ კიდევ გასული წლიდან აქტიურადაა დაინტერესებული სკოლამდელი დაწესებულებების საკითხებით. დარჯიქიეს მოусმინოთ. გასულ წელს იყო დაგეგმილი ბაგაბაღის მშენებლობა ქუთაისში და მოეწყო კიდეც გარკვეულ საძირკვლის ფუნდამენტის ჩაღრა ამ ქვეყნის ტერიტორიაზე თეთრი ბაგაბაღის და პირადად ჩემი თქმა იყო რომ საკონსულტაციო საბჭოს ეგიდი ჩვენ მოგვეწყო ამ ბაგაბაღის პროექტის განხილვა და როცა ჩვენ განვიხილეთ ბაგაბაღის პროექტი უკვე შეთანხმებული თქვა ქალაქის სამსახურებთან არქიტექტორიც იყო დამოწვეული აღმოჩნდა რომ ზოგადად ის პარამეტრები და სტანდარტი რაც დადგენილია საქართველოში ჯერ კიდევ ნაწილი 2002 წლიდან ამოქმედებაში ხოლო ნაწილი დადგენილია 2014 წლის იანვრიდან მაინდა-მაინც კარგად ვერ იყო წარმოდგენილი ამ პროექტში და როცა ჩვენ დავსვით ეს პრობლემატიკა, პასუხად მივიღეთ, რომ როცა კეთდებოდა პროექტი, ეს იყო 1.5 მილიონი ლარზე გათვლილი პროექტი, თუმცა შემდეგ ქალაქის მესვერებიდან იყო თხოვნა, რომ მილიონამდე მომხდარიყო მისი ხარჯაუცეს შეცვლა და მე ბოლოში უკვე როცა პროექტი შედგა, უკვე ამდენ საჭიროებაც აღარ ქონა ქალაქს უკვე ფინანსებრივი და 9 მილიონამდე იქნა ჩამოყვანილი საპროექტო ხარჯაუცვა, რითაც არქიტექტორის აზრით უკვე შეუძლებელი იყო ყველა იმ საკითხის გათვალისწინება, რომელთაც გენდერთან აცხოვრება თქვა ამ ახლა დაშენებულ ბაღში იქნებოდა ამგდებული. ჩვენ მომამზადეთ რეკომენდაცია მაშინ რომ ვინაიდან ფინანსური რესურსები არ აძლევდა ქალაქ საშუალებას ამ ტანხის გადმოტანა მომხდარიყო უკვე შემდეგი წლის ბიუჯეტი არის 2015 ბიუჯეტში და დღეს მდგომარეობით მართლაც განხორციელდა და ამის თანხებიც მოიძებნა და ასევე გარდაიმოვრი ბაგაბაღის რაზეც ახლა მისაუბრე კიდევ მოიძებნა საკმაოდ დიდი ასიგნებები 9 მილიონზე მეტი ზოგადად ზუსტად ციფრი არ მახსოვს, რომელიც ჩადებულია, რომლითაც უნდა მოხდეს შესაბამისად 36-მე ბაღი აზეთეთი ბაღი არის სანავარო სიტუაციაში კაპირებამდე ხორციელდება. დანარჩენ ბაღებზე სადაც შესაძლებელია თქვა გარკვეული სარესტავრაციო სამუშაოების ჩატარება, თქვა მიშენება მაკვედელობაში და გარკვეულწილად გადაწყობა იმ სტანდარტებზე, რომლითაც გენდერთან აცხოვრების კომპონენტი ბევრად იქნება უკვე გათვალისწინებული, ვიდრე იყო წლების განმავლობაში. გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრი მამუ გამხდელაძე ერთ-ერთი იმათაგანია, ვინც ქალაქში მუნიციპალური დაყოფის პრინციპით შერჩეულ 12 ბაღში საინფორმაციო შეხვედრებს შეხებულობდა მონაწილეობას. ძირითადი მიმართულება იყო გენდერული თემატიკა, თუმცა ჰქონდა სხვა მიმდინარე საკითხებზე, რაც ბაღების განვითარებას უკავშირდება. გამოიკვეთა საკითხები, რომელშიც მნიშვნელოვანი იქნება საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართვაც, ადგილობრივი ხელისუფლების ჩართვა, როგორც მაგალითად აღჭურვილობის თემა ბაღებში არის საკითხები, რომელსაც უბრალოდ ჭირდება თანამშრომლობა პარტნიორულად გადაწყვეტა, ეს შეიძლება იყოს საკონსულტაციო საბჭო, საერთაშორისო ორგანიზაცია, ადგილობრივი ხელისუფლება და რაც უფრო მეტის ჩართვას მოახერხებ ჩვენ საკითხების გადასაწყვეტად, უფრო მნიშვნელოვანია. ბაღები არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი გენდერული თემატიკიდან გამომდინარე, იმიტომ რომ შეიძლება რომ ყველაზე მეტი ქალბატონი ბაღებშია დასაქმებული, ხელმძღვანელიც ქალბატონია და ზოგადად ბაღებში პრობლემების გადაწყვეტა ნიშნავს დედებისთვის ცხოვრების შემსუბუქებას, რომელიც შეიძლება ეს გრაფიკი მათ გამოიყენონ საზოგადოებაში უფრო მეტად ჩართულობის. ასე რომ ბაღების თემატიკა მომავალშიც გაგრძელდება და ჩვენ ვთვლით რომ წვლილი რომელიც შეიძლება შეტანილი იქნას ბაღების განვითარებისთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გენდერული თემატიკის გასაუმჯობესებლად ქუთაისში. ვესაუბრება ქუთაისის საკრებულოს კულტურის განათლების ახალგაზრდულ საქმეთა და სპორტის კომისიის თავმჯდომარე ირმა პეტრიაშვილი, რომელიც ქუთაისის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს თავმჯდომარეა. გენდერულ საბჭომ გასული წლის შემოდგო სექტემბრიდან დაიწყო
მეორე ეტაპი თავისი მუშაობის ჩვენ ჩავატარეთ კვლევები, ძირითადად აღებული ჰქონდა საბავშვო ბაღები, როგორი არის გენდერული საკითხები და რამდენად მგრძნობიარი არიან ბავშვები ამ თემასთან და მარტო ბავშვები არა პედაგოგებიც. გამოიკვეთა რიგი პრობლემებისა და შემდეგ ამ პრობლემების მიხედვით ჩვენ გავაკეთეთ ის პროექტი, რა ნაბიჯები უნდა გადადგმულიყო პირველ ეტაპზე, რომ პრობლემები რაც წამოიჭრა აღმოფხვრილიყო. ის წინადადებები, რომელიც შემდეგ ამ პროექტიდან გამომდინარე შეადგინა გენდერულმა საბჭომ, ჩვენ წარუდგინეთ საკრებულოს. საკრებულომ განიხილა ეს წინადადებები, გაითვალისწინა ბიუჯეტში რიგი წინადადებებისა, ეს შეეხებოდა საბავშვო ბაღების მშენებლობას, ის ბაღები, რომელიც გადატვირთული არის ბავშვებისგან მიშენებას, ეზოების კეთილ მოწყობას და ისეთი გარემოს შექმნას, რომელიც ბავშვებისათვის აუცილებელი არის ამ ეტაპზე. მართალი არის, ყველა ის პრობლემა ვერ იქნა გადაჭრილი და გათვალისწინებული 2015 წლის ბიუჯეტში, მაგრამ ეს მოხდება ეტაპობრივად, ნაწილი, რომელიც ჩაიდო 2015 წლის ბიუჯეტში, როგორც აღნიშნე, არის ბაღების მშენებლობა, ორი ახალი ბაღის მშენებლობა დაწყებულია. ჩვენ ვიწყებთ უკვე მასწავლებლების გადამზადებას გენდერულ საკითხებში. თითო ბაღიდან 4 წარმომადგენელი მომზადდება, იქნებიან ტრენერები, რომელიც თავისთავად შემდეგ დანარჩენ აღმზრდელებს გადაამზადებს ბაღში. და ჩატარდება მონიტორინგი, როდესაც პროექტი უკვე დამთავრდება, ეს პროექტი სადღაც 9000-მდე არის. პროექტი დამთავრდება, შემაჯამებელი მონიტორინგიც გაკეთდება, რა შედეგი მივიღეთ, რამდენად შეცვალა გარემო ამ ტრენინგებმა და რა შედეგი გვაქვს დღეს. ყველა ბაღში განხორციელდება ეს პროექტი, 34 ბაღში აპრილის შუა რიცხვებიდან დაიწყება, 6 თვიანი პროექტი არის. ტრენერს ვამზადებთ ჩვენ 4 წარმომადგენელს, ეს იქნება მეთოდისტი, ლოგოპედი, ფსიქოლოგი და თავად გამგი ან ერთ-ერთი მასწავლებელი. სხვაზე იგეგმება თუ არა მიმდინარე წესს სხვა პროექტების განხორციელება გვიპასუხა. ნახოთ, შედეგი, ეს არის პირველი გადადგმული ნაბიჯი გენდერული ბიუჯეტის მიღებასთან დაკავშირებით და ქალაქმა რაც შეძლო ამ ეტაპზე, ეს პროექტები გაითვალისწინა. ერთი რომ გადამზადდეს მასწავლებლები ბაღებში და მეორე აშენდეს და კეთილ მოეწყოს ის გარემო, სადაც ბავშვებს უხდებათ ურთიერთობები. რა თქმა უნდა, 2016 წლის ბიუჯეტში უფრო გაცილებით მეტი ჩაიდება ამ მიმართულებით და მეტი ყურადღება დაეთმობა ამ საკითხებს და ის კვლევებით შემდეგ გაგრძელდება ისევ, იმიტომ რომ გარდა ბაღებისა სკოლები არის დაწესებულებებიც, სადაც შესაძლებელია ეს გენდერულად მგრძნობიარე ბიუჯეტი მათთვისაც ასახსნელი იყოს და რას ნიშნავს. თან ახალი ტერმინოლოგია არის გენდერულ მგრძნობიარე ბიუჯეტი და საზოგადოებამ ეს არ არის მარტო ვთქვათ ქალისა და მამაკაცის ან დედისა და მამის განსხვავებით. ეს არის ყველა ის სოციალური პრობლემები, რომელიც საზოგადოებას აწუხებს დაწყებული გზების კეთილმოწყობიდან, ვთქვათ ელემენტარულად წყლის მიწოდებით, იმიტომ რომ პრობლემები თანაბარია ყველასათვის. მოხუცისთვისაც, ახალგაზრდისთვისაც, ქალი იქნება ის თუ მამაკაცი. და ისიც გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრები იმედოვნებენ, რომ მათ მიერ შემუშავებული რეკომენდაციების გათვალისწინებით ქალაქის ბიუჯეტიდან ახალი პროექტების განსახორციელებლად თანადაფინანსებას კვლავ მოიპოვებენ. მოისმინეთ რადიოული ქალაქისა და კულტურულ-ჰუმანიტარული ფონდის სოხუმის მიერ მომზადებული გადაცემა, რომელზეც ჟურნალისტი ლია ხარაბაძე მუშაობდა.